ალექსანდრას ფიტნეს კლასს წარმოგიდგენთ ლიმონათი ზედაზენი დიეტური, 0% შაქარი, 100% გემო. დილამშვიდობისა ყველას მოგესალმებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ, რა თქმა უნდა, დღევანდელი ჩართვაც არ ჩაივლის ვარჯიშის გარეშე, ასე რომ ამყევით, ვისაც გაქვთ ამის ენერგია და ვისაც გაქვთ ამის დრო, რა თქმა უნდა, უნდა შემომიერთდეთ და ყოველ დილით შემართებით უნდა მოვუაროთ საკუთარ სხეულს, საკუთარ კუნთებს, უნდა გავალამაზოთ ის, უნდა გავხადოთ უფრო მოქნილი, სექსუალური შეკრული და ასე შემდეგ. დღეს ვაპირებ, რომ მთლიანად მთელ სხეულს მივედმოვედო, შესაბამისად გავახუროთ მთლიანად სხეული, ასე რომ რო არ დავკარგოთ წუთები, წამები და დრო, რაც ძალიან ძვირფასია, რა თქმა უნდა, ჩვენთვის, უნდა დავიწყო პირდაპირ 1 2 1 2 30 წამის განმავლობაში ვიყუნავთ, გავახუროთ მთლიანი სხეული. ძარღვებში სისხლის მიმოქცევა უფრო აჩქარდება, რა თქმა უნდა, და წიგნებიც კარგად დაიწყება, ასე რომ კარგად გავხურდეთ. 1 2 1 2. მიკი, შემომიერთდი, მე მგონი მაყურებელმა ძალიან კარგად მიგიღო ჩემთან ერთად დარბაზში. მაშ ასე გავხურდით კარგად და გადავიდეთ ხალიჩაზე. დღეს პრინციპში პირველ ჩართვას დავიწყებ ფეხების დატვირთვით, შიდა კუნთები და გარე კუნთები, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ ზარმაცი ხალხისთვის არის ზედგამოჭრილი, მაგალითად წარმოვწევით მხართეძოზე იმისთვის, რომ კარგად დავტვირთოთ სხეული და ავიქნიოთ ფეხი, რაც შეიძლება მაღლა. თუმცა რა თქმა უნდა, გვინდა ცენტრალური ტრაექტორია, ანუ ბოლომდე არ ვდებთ ფეხს და ბოლომდე არ ვწევთ. 1 2 1 2 1 2 1 2. მოძრაობა კეთდება საჯდომის კუნთის ხარჯზე და სწორედ მისი მეშვეობით აგვაქვს და ჩამოგვაქვს ფეხი. გადმოვიტანოთ წინ ფეხები, მოვხაროთ და ავიტანოთ ამ მდგომარეობაში. 1 2 1 2 1 2 1 2. ჰაერში დავაფიქსიროთ ძირითადად ფეხი, ისევ და ისევ საჯდომის კუნთის მეშვეობით, არ მოვუშვათ, სულ ტონუსში უნდა იყოს, სულ დაძაბული, რა თქმა უნდა. ეს არის მეორე მოძრაობა, რაც ძალიან ეხმარება ფეხს ფორმირებაში ლამაზად. ასევე შეგვიძლია გავაკეთოთ შემდეგი მოძრაობა, დაჭიმული ფეხით, 1 2, ვიძგები, 3 4. დავატრიალოთ 1 2 3 4. მე უკვე ვგრძნობ მესამე მოძრაობაზე თუ როგორ იჭიმება ჩემი კუნთი და არის ძალიან ისეთი ჩართული აქტიურად ვარჯიშში. 1 2 3 1 2 და 3. ეს რაც შეეხება მარჯვენა ფეხს, დაიმახსოვრეთ კარგად და ზუსტად იგივე უნდა გავაკეთოთ მარცხენა ფეხზე. თუმცა მე ამასობაში რომ დრო არ დავკარგო და სხვა მოძრაობები გავაკეთო, გადავალ შემდეგ ვარჯიშზე. გავაკეთოთ პრესი. რა თქმა უნდა, უნდა ჩავთოთ ამ ყველაფერში პრესი. 1 2. ზურგი რაც შეიძლება კარგად დავამრგვალოთ, ბოლომდე არ დავდოთ თავი და ბოლომდე არ შევიდეთ, რა თქმა უნდა, ვერ შევძლებთ ამ ყველაფერს, თუმცა ხერხემლის ცენტრალური ნაწილიდან დავიწყოთ ჰაერში აწევა. კარგად დავძაბოთ და ვიგრძნობთ თუ როგორ იჭიმება ეს ზონა სხეულში. 1 2 3 4. გადავიდეთ გვერდებზე. 1 2. კარგად, რაც შეიძლება წინ მივწდეთ ფეხის წვერებს. 1 2 1 2 1 2. ოდნავ ჰაერში ვარ წამოწეული. ზურგი მომრგვალებული გვაქვს, როგორც ყოველთვის პრესის დროს. 1 2 1 2 1 2. ქვედა პრესის ჩავთოთ აქტივობაში. ავიტანოთ ფეხი რაც შეიძლება მაღლა, თუმცა ბოლომდე არ ვდებთ, როგორც შევთანხმდით. იტვირთება პრესის ქვედა ნაწილი, ანუ კუნთები, რომლებიც ქვემოთ არის განლაგებული ყველაზე. გავაკეთოთ მაკრეტელიც. 1 2 1 2 1 2. და იმისთვის, რომ კომპლექსურად ყველაფერი გამოგვივიდეს პირველივე ჩართვაზე, გადავალ პლანკზე, რომ კლავებით კარგად დავტვირთო. კლავები შევეცდები მოძრაობაში პლანკის მეშვეობით დაიტვირთოს. მაშ ასე ვდებთ ჩვეულებრივად მიდაყვებზე ხელს და ავდივართ ჰაერში. 1 2 3 4. მაშინ სანამ მე გადავალ მეორე ფეხზე და დავასრულებ ამ კომპლექსს ბოლომდე, თქვენ შეგიძლიათ იგივე გააკეთოთ, გადახვიდეთ მარცხენა ფეხზე, გააკეთოთ პირველი, მეორე, მესამე. ძალიან ბევრი ვარჯიში გამოგვივიდა პირველივე ჩართვისთვის, ასე რომ წარმატებას გისურვებთ. რამდენიმე წუთში ისევ შემოგიერთებით, როგორც კი რამდენიმე ყლუპ წყალს დავლევ და ახალ სიახლეებს გავიგებთ. დროებით. ალექსანდრას ფიტნეს კლასს წარმოგიდგენთ ლიმონათი ზედაზენი დიეტური, 0% შაქარი, 100% გემო.